გამარჯობა ძვირფას მსმენელებო. დღევანდელი ჩვენი გაკვეთილის თემა შეეხება მე-11 საუკუნეში საქართველოსა და აზიაში მიმდინარე მოვლენებს და განვიხილავთ ისეთ საკითხებს, როგორიც არის თურქ-სელჩუკთა სახელმწიფო წარმოშობა, მათი დაპყრობითი ომები და მე-11 საუკუნეში საქართველოს საშინაო და საგარეო პოლიტიკა. საკვეთილის ბოლოს კი ტრადიციის ამებ გავაკეთებთ რიგ სავარჯიშოებს. მე-11 საუკუნის დასაწყისში ახლო აღმოსავლეთში ახალი ხალხი იწყებს მიგრაციის მასშტაბურ პროცესს. და ეს ხალხი თურქული წარმოშობის თურქ-სელჩუკები არიან, რომლებიც უმოკლეს დროში გეოპოლიტიკურ თუ კულტურულ ისეთ რყევებს გამოიწვევენ აზიასა და ევროპაში, რომ ხანგრძლივი დროის განმავლობაში ვერ გათავისუფლდება ცივილიზებული სამყარო მისი ნეგატიური კვალისაგან. ჩვენ წინა გაკვეთილზე ავხსენით საქართველოს გაერთიანების პერიპეტიები და ნახეთ თუ რა რთული გზა განვლო ჩვენმა ქვეყანამ მეტნაკლებად ერთიანი ცენტრალიზებული ხელისუფლების ქვეშ, იგი პოლიტიკური ერთეულების მოსაქცევად. და თავისი სახელმწიფოებრივი არსებობის ახალ ეტაპზე აღმავალი გზით მიმავალი საქართველო აზიურმა ველურმა სამხედრო ძალებმა საკმაოდ დიდი დროით დაახევინეს ჩვენ ქვეყანას აი განვითარების გზაზე. უგუსთა თურქული მოდგმის ერთ-ერთი შტო, რომლებიც ცენტრალურ აზიაში, მდინარე სირდარიის მიმდებარე ტერიტორიაზე ცხოვრობდნენ, ასევე თურქული მოდგმის ტომების ყირჩაღების მიერ იყვნენ შევიწროებულნი და სწორედ ეს იყო ერთ-ერთი მიზეზი იმისა, რომ ოზური ტომები სამხრეთით იწყებდნენ ჩამოსვლას და სახლდებიან ისლამური აზიის ტერიტორიაზე. მე-11 საუკუნის დასაწყისში ერთ-ერთი ოზური თურქული მოდგმის ტომის საგვარეულოს ბელადი სელჩუკი აერთიანებს ოზურ ტომებს და სწორედ მისი სახელწოდება დაედება საფუძვლად თურქული ოზური ტომების ხალხს. მოდით ახლა ჩვენ გავადევნოთ პრეზენტაციის საშუალებით თვალი, თუ როგორ ვითარდება მოვლენები, როგორ იწყებს თურქული სამხედრო ძალა მსოფლიო ექსპანსიას და თურქის სულთნები როგორ ახორციელებენ თავიანთ მიზნებს და ინტერესებს. აი უკვე ეკრანზე ჩანს კიდეც ჩვენი პრეზენტაცია. გავშალოთ ფართო ფორმატით და თქვენ ხედავთ სლაიდზე თურქული ოღუზური ტომების განსახლების არეალს. აი ხედავთ თქვენ თანამედროვე უზბეკეთის ტერიტორიაზე მდინარე არალის მარჯვნივ, მდინარე უფრო სწორად არალის ტბის მარჯვნივ მდინარე სირდარიას. აი სწორედ აი ამ მიდამოებში სახლობდნენ ოღუზური ტომები, რომლებიც იწყებდნენ ნელ-ნელა სამხრეთით ჩამოსახლებას და სწორედ თურქ სელჩუკების სახით უკვე გვევლინებიან მე-11 საუკუნის დასაწყისში. და მაშასე სელჩუკის შვილიშვილმა, კერძოდ თოღულბეგმა და ჩაღლიბეგმა, დღევანდელი ავღანეთის სამხრეთ აღმოსავლეთში, მოდით უკვე გავადევნოთ თვალი, ავღანეთის სამხრეთ აღმოსავლეთში არსებულ ასევე თურქული წარმოშობის ღაზნევიდების სახელმწიფოსგან ვასალური პირობით მიიღეს მიწები ხორასანში. აი აქ არის მოცემული ხორასანი. ხოლო ეს არის თქვენ წინაშე რუკაზე ღაზნევიდების სახელმწიფო. ჩვენამდე მოაღწია შუა საუკუნეების ილუსტრაცია თოღულბეგის გამოსახულებით. 40-იან წლებში, კონკრეტულად უკვე 1040 წელს, სელჩუკები თოღულბეგის მეთაურობით იწყებენ ღაზნევიდების წინააღმდეგ აჯანყებას და მათ დენდანაკანთან გამართულ ბრძოლაში, მე ხედავთ, ლუკას,
და ილუსტრაციასაც, რომელიც ასახავ დენდანაკანთან ბრძოლის პერიპეტიებს, იმარჯვებენ სწორედ თურქსელჩუკები, ამარცხებენ ღაზნევიდებს და იკავებენ არამხოლოდ ღაზნევიდების ტერიტორიას, არამედ უმოკლეს დროში მთელს ირანის ტერიტორიასაც. აი პრაქტიკულად 1040 წლიდან შეიძლება ჩაითვალოს, რომ საფუძველი ეყრება თურქსელჩუკების სახელმწიფოს და აი ამ დროიდან იწყება მათი ისტორიის ათვლაც, თურქსელჩუკთა სახელმწიფოს ისტორიის. როგორც უკვე აღვნიშნე, თავდაპირველად თურქები, თურქსელჩუკები კასპიისა და არალის ზღვებს შორის არსებულ ტერიტორიაზე, მოდით კიდევ ერთხელ ვნახოთ, აი კასპიისა და არალის ზღვის მიმდებარე ტერიტორიაზე მომთაბარეობდნენ. აი ამ დამოებში მათი ძირითადი საქმიანობა მესაქონლეობა იყო და საძოვრებით საერთო ჰქონდათ, თუმცა საქონელი ცალკეულ ოჯახებს ეკუთვნოდა. აი მან გამოიწვია მომთაბარული არისტოკრატიის გამოყოფაც, მათი გავლენა სულ უფრო და უფრო იზრდებოდა. გვარული არისტოკრატია ხელმძღვანელობდა საძოვრების განაწილების, მეზობელ ტომებთან თავდასხმების პროცესს, ამ პირიქით ამეზობელი ტომებისგან თავდაცვის თვის მზადებას, საქონელთან ერთად მომთაბარეთა ორგანიზებულ ადგილგადანაცვლებასაც. სელჩუკის დროს უკვე იწყებენ ოღუზური ტომები დაპყრობით ომებს, რომელსაც თავის მხრივ რამდენიმე მიზეზი ჰქონდა. ეს იყო მომთაბარე ტომები, ოღუზები მუდმივად განიცდიდნენ საძოვრების ნაკლებობას და იძულებულნი იყვნენ ახალი მიწები ეძებნათ. ასევე სამხედრო ალაფის მოპოვება და სამიწათმოქმედო მდიდარი რეგიონების ხელში ჩაგდების სურვილიც ძლიერი მოტივი იყო მათი ბრძოლებისათვის. მე-11-მე საუკუნეში უკვე იწყება თურქული მუდმივი ტომების ისლამიზაციის პროცესი. მომთაბარე თურქებისთვის, რომლებსაც არ გააჩნდათ სახელმწიფოებრივი ტრადიციები და არც ორგანიზებული რელიგიური სისტემა, უკვე ისლამი ხდება ეროვნული იდენტოფის ტოლფასი და თურქი მუსლიმი იგივეობრივ ცნებად იქცევა მათთვის. თურქების სუნიზმის მიმდევრები ხდებიან და აქტიურად იწყებენ ბრძოლას შიიტების წინააღმდეგ. როგორც უკვე აღნიშნეთ, სელჩუკის შვილიშვილმა თოღუბეგმა დაამარცხა ღაზნევიდები და 1040 წელს დაეუფლა აღმოსავლეთ ირანის ვრცელ პროვინცია ხორასანს. 1045 წელს თოღუბეგი უბრძოლულად შედის ბაღდადში. შიიტებისგან შევიწროებული ნომინალური ძალაუფლების მქონე ბაღდადის ხალიფა თავად იყო დაინტერესებული სუნიტი თურქსელჩუკების სამხედრო ძალის წარმატებით. იგი თავის მხრივ ცდილობდა აღედგინა საკუთარი დაკარგული პოზიციები და ამიტომაც მან თოღუბეგი დალოცა და აკურთხა სულთნად, რასაც თავის მხრივ თოღუბეგის მხრიდან საკუთარ თავზე ორქიანი გვირგვინით დადგმაც მოყვა. ორქიანი გვირგვინი სიმბოლურად დასავლეთისა და აღმოსავლეთის მბრძანებლობას განასახიერებდა. სწორედ ამ მოვლენის შემდეგ თოღუბეგი ითვლება უკვე დიდ სელჩუკთა სახელმწიფოს დამაარსებლად. სწრაფად და მსუბუქად შეიარაღებული თურქული მხედრობა ელვისებურად ანადგურებდა მოწინააღმდეგის სამხედრო და სხვა თავდაცვით რესურსს. დიდი ქალაქების მოსახლეობა, რომელთაც არ ჰქონდათ გადარჩენის და არსაიდან შველის იმედი, ემორჩილებოდნენ უბრძოლულად სელჩუკებს. ადგილობრივი მიწათმოქმედი თუ სავაჭრო ეკონომიკის წარმოებელი საზოგადოება თავიანთი ბიზნესის გადასარჩენად იძულებულები იყვნენ მორჩილების სანაცვლოდ მშვიდობა და ხელშეუხებლობა ეთხოვათ თურქსელჩუკებისთვის. დაპყრობები თოღუბეგის მემკვიდრის ალფ-არსლანის დროსაც გრძელდება. ხედავთ ასევე ილუსტრაციას მე-15 საუკუნის, სადაც ნაჩვენებია ალფ-არსლანის ტახტზე ასვლა, აი ეს ინაუგურაციის პროცესი.
Anu Alparslani kulav agrzelebs, daprobebs, igi tkuen khedavt ukaze, rogor agrzelebs daprobit proces dasavletit da misi sula dasavletisken ukve izvels Bizantiastan dapirispirebas. Bizantiis imperatori Romanus meotkhe Diogene ukve tavat chaudgeba jars da taveshi da turkebtan sabrzolulad gaemarteba. Მიუხედავად მცირე წარმატებებისა 1071 წელს მანასკერთან, ხედავთ თქვენ უკაზე, მანასკერთან ბრძოლაში ალფარსლანი ამარცხებს ბიზანტიელთა ჯარს. მოცემული ილუსტრაციაზე ასახულია ალფარსლანის ჯარი, ჰებრები და მანასკერთის ბრძოლაში თავად რომანოს მეოთხე, რომელიც ხელმძღვანელობდა ბიზანტიელთა ჯარს, ყვეთ ჩავარდება. შუა საუკუნეების ევროპული ილუსტრაციები არის მოცემული სლაიდზე, სადაც ნაჩვენებია რომანოს მეოთხე დიოგენე, როგორ არის წარმოდგენილი ალფარსლანის წინაშე ფეხრთით და განსაკუთრებით საბედისწერო აღმოჩნდება მანასკერტის ბრძოლა ბიზანტიისთვის. სწორედ აი ამ ბრძოლის შემდეგ ბიზანტია კარგავს მცირე აზიის უმნიშვნელოვანეს ტერიტორიებს, ხედავთ უკაზის ციკლად არის შემოხაზული ტერიტორიები, რომელიც შემდგომ 74 წლის ზავით მოუწია ბიზანტიას აი ამ ტერიტორიების დათმობა ალფარსლანისთვის და სწორედ ანატოლია ხდება დაუცველი უკვე მომთაბარე თურქების თარეშისაგან. თანდათან ამ დროიდან იწყება უკვე ოღუზთა ტომების ჩამოსახლება მცირე აზიაში და მათ მიერ შექმნილ საამიროებს სათავეში ჩაუდგებიან სელჩუკთა შთამომავლები და მათი მხედართმთავრები. მთავრები. მოგვიანებით ჩვენ ნახავთ მე-12 საუკუნეში სელჩუკთა შთამომავალი ყილიჩ არსლანი ისტორიული ბიზანტიის ტერიტორიაზე, როგორც ჩაუყრის საფუძველს რუმის სასულთნოს, რომლის ირგვლივაც მალე დაიწყება თურქთა ახალი მიგრაცია და მთელი რეგიონის თურქიზაცია. თურქ სელჩუკთა ძლიერების მწვერვალად მაინც ითვლება მალიქ შაჰის მმართველობა. მის დროს კიდე უფრო ფართოვდება სახელმწიფო საზღვრები და ხმელთაშუა ზღვამდე აღწევს. ირანის დაპყრობის შემდეგ სელჩუკები აქტიურად იწყებენ მათი ადმინისტრაციული რესურსების სახელმწიფოებრივი მართვის გამოცდილების გამოყენებას. ირანული არისტოკრატიის წარმომადგენელი იყო ნიზამ ალ-მულკი, ალფარსლანის და შემდეგ მალიქ შაჰის პირველი ვეზირი. სწორედ ნიზამ ალ-მულკის უდიდესი დამსახურება არის, რომ სულთნის ხელისუფლება გამყარდა და მოხდა მისი ცენტრალიზება თურქ-სელჩუკებთან. ნიზამ ალ-მულკი იყო სელჩუკთა საგარეო და საშინაო პოლიტიკის განსაზღვრელიც, სელჩუკთა სახელმწიფოს მართვის პრინციპების ფუძემდებელიც. მის დროს სასულთნოში გატარდა ეფექტური სასამართლო, სამხედრო, საგანმანათლებლო რეფორმები. ასევე შეიქმნა სულთანზე დამოკიდებული 500 კაციანი გვარდია, 5000 კაციანი უფრო სწორად, რომელთაც სამხედრო სამსახურისთვის სასოფლო სამეურნეო მიწები დაურიგდათ ჯამაგირის ნაცვლად. ნიზამ ალ-მულკის ინიციატივით მომთაბარე ნაწილი ირანიში და რეგიონებიდან ბიზანტიისა და საქართველოს საზღვრებისკენ გადმოასახლეს. მეომრების მიწის გადაცემით სახელმწიფო საზღვრების დაცვა გააძლიერა ვეზირმა და ამავე დროს მიწათმოქმედებით განთქმული ირანის რეგიონები დაიცვა მომთაბარე სელჩუკების მხრიდან იალაღებად გამოყენებისაგან. თქვენ ხედავთ ეკრანზე ილუსტრაციას, სადაც გამოსახული არის ნიზამ ალ-მულკი, მაგრამ როგორც ჩანს, მოგვიანებით მისმა მტრებმა ნახეთ როგორ გაანადგურა და დაასახიჩრა მისი გამოსახულება და ამავე დროს მისი თაყვანისმცემელი მხლებლების გამოსახულებაც. ყოველ შემთხვევაში ჩვენამდე მოღწეული მხოლოდ აი ეს მინიატურა არის ნიზამ ალ-მულკის შესახებ. როგორც უკვე აღნიშნეთ, ნიზამ ალ-მულკის მიერ განხორციელებული რეფორმები შეეხო განათლების სისტემასაც. სწორედ მისი ინიციატივით აიგო
არაერთი უმაღლესი სასულიერო სასწავლებელი, მედრესეები, რომლებსაც მიზამიებსაც უწოდებდნენ. აქ მოღვაწეობდნენ ცნობილი სწავლულები, არსებობდა უნიკალური ბიბლიოთეკები. მედრესეებში აღზრდილი განათლებული ადამიანები უკვე ქვეყნის სხვადასხვა კუთხეში მნიშვნელოვან თანამდებობებზე ინიშნებოდნენ. სწორედ ნიზამ ალ-მულქს მიეწერება პოლიტიკური ტრაქტატის იასეთნამე, იგივე წიგნი პოლიტიკის შესახებ, სადაც ჩამოყალიბებულია სახელმწიფოს მართვის პრინციპები. სამწუხაროდ, თურქული სამხედრო არისტოკრატია, რომლებიც უკმაყოფილონი იყვნენ ირანული მოხელეების დაწინაურებით, ნიზამ ალ-მულქს გადააყენებენ თანამდებობიდან, მალე მალიქ-შაჰიც გარდაიცვლება და სასულთნოში განვითარებული მოვლენები საკმაოდ არასახარბიელო შედეგებით სრულდება. მალიქ-შაჰის შვილებს შორის იწყება ბრძოლა ძალაუფლებისთვის, რაც ხანგრძლივი დროის განმავლობაში გაგრძელდება და სასულთნოს რამდენიმე სამეფო დაყოფით დამთავრდება. წინა გაკვეთილზე ვისაუბრეთ ქართული სამეფო სამთავროების გაერთიანების პროცესზე, მაგრამ მესამის ხელისუფლების ქვეშ და ვნახეთ, რომ 1014 წლისათვის, როცა უკვე ბაგრატ მესამე გარდაიცვალა, საქართველო აერთიანებდა ეგრის, აფხაზეთს, შიდა ქართლის, კახეთის, ჰერეთის, ტაო-კლარჯეთის ტერიტორიებს, ხოლო თბილისის საამირო რჩებოდა ერთიანი პოლიტიკური სივრცის მიღმა. ბაგრატის შემდეგ ტახტზე ავიდა მისი მემკვიდრე გიორგი პირველი. ის ღმაწვილით ისარგებლეს კახეთ-ჰერეთის დიდაზნაურებმა და ისევ დაადგნენ სეპარატიზმის გზას. გარდა ამისა, კვლავ გააქტიურდა დავით კურაპალატის მემკვიდრეობის საკითხიც. გიორგი პირველმა და მისმა სამეფო კარმა ისარგებლა იმით, რომ ბიზანტია ბულგარეთის პრობლემებით იყო დაკავებული და ბრძოლა დაიწყო სამხრეთ ტაოს მიწაწყლის დასაბრუნებლად. თქვენ უკვე იცით, ბასილი მეორე, ბიზანტიის იმპერატორი, რომელსაც თავის დროზე დავით მესამე კურაპალატი ტაოს მეფედ დაეხმარა მოწინააღმდეგის დამარცხებაში, ბარდას კლიაროსის დამარცხებაში და ტახტის შენარჩუნებაშიც. აი, ბასილი მეორე, რომლის კორონაციაც არის ასახული ჩვენამდე მოღწეულ ილუსტრაციაზე, გეგმა ზომიერად 1001 წლიდან ახორციელებდა ბულგარელების წინააღმდეგ ბრძოლას და მის დაპყრობას 30 წელი მოანდომა ამ პროცესს. ბულგარელი ხალხი თავგანწირით იბრძოდა დამპყრობლების წინააღმდეგ და აი სწორედ ეს პროცესი, ამ ბრძოლის პროცესის ახალი ეტაპი დაიწყო 1014 წლიდან. როცა ბასილი მეორე ბულგარელებს ებრძოდა, გიორგი პირველმა შეუტია ბიზანტიას და დაიკავა ყველა ის ციხე, რომელიც ბაგრატ კურაპალატმა თავის დროზე კეისარს დაუბრუნა. 1018 წელს ბიზანტიამ დაამარცხა ბულგარეთი და ბასილი მეორემ უკვე გიორგი პირველს მოთხოვა ტაოს მიწაწყლის იმ ტერიტორიების დაცარიელება, ანუ დატოვება, რომელიც ამ უკანასკნელს ჰქონდა მისი ბასილი მეორეს ბულგარელებთან ბრძოლის დროს დაკავებული. თუმცა გიორგი პირველი არ დაემორჩილა მოთხოვნას და ბიზანტიის იმპერატორმა ჯარი გამოგზავნა, რომელიც ოლთისის ახლოს, ხედავთ თქვენ, აი დაახლოებით ამ ტერიტორიაზე, ქართულმა ჯარმა შეძლო უკან გაებრუნებინა. გიორგი პირველი საიდუმლო მოლაპარაკებას აწარმოებდა ეგვიპტის ხალიფა ალ-ჰაქიმთან და გეგმავდა ერთობლივ შეტევას ბიზანტიაზე, ჩრდილოეთიდან და სამხრეთიდან ერთდროულად. ბიზანტიის უშიშროების სამსახურის წყალობით ეს გეგმა გამოაშკარავდა და ბასილი მეორე თავად გადაწყვიტა საქართველოზე კონტრშეტევის განხორციელება, რომელსაც უკვე გიორგი პირველი ვეღარ გაუმკლავდა და აი 1021 წელს შირიმთან ბრძოლაში, აი დაახლოებით აი ამ ადგილას არტაანთან ახლოს, ჩილდირის ტბასთან, შირიმის ბრძოლაში ქართველები დამარცხნენ, ბიზანტიელებმა მოაოხრეს კოლა, არტაანი, აი ნიდამოები
სამცხე-ჯავახეთის ტერიტორია, მთლიანად მოარბიეს ახალქალაქის. აღსანიშნავია ის, რომ შირიმის ბრძოლაში საქართველოს მეფეს ხარში ამოუდგნენ კახეთის და ჰერეთის სეპარატისტი ფეოდალებიც. საყურადღებოა ის, რომ მათ დაივიწყეს პრობა ერთიანი საქართველოს მიმართ და ერთობლივი ძალები დაუპირისპირდნენ საერთო მტერს და სწორედ აი ამ ბრძოლაში დაიღუპა კიდეც კლდეკარის ერისთავი რატილიპარიტის ძედა ყურსი. 1023 წელს ბასილი მეორესა და გიორგი პირველ შორის დაიდო ზავი, ქართულმა მხარემ უკან დააბრუნა სადაო ტერიტორიები და ბიზანტიამ ძევლად 3 წლით წაიყვანა გიორგი პირველის მცირეწლოვანი ძე ბაგრატიც, ბაგრატ მეოთხე. გიორგი პირველის გარდაცვალების შემდეგ 1027 წელს ტახტზე ადის მცირეწლოვანი 9 წლის ბაგრატ მეოთხე. სწორედ მისი მცირეწლოვნობით ისევ სარგებლობენ ცენტრალური ხელისუფლებისადმი მტრულად განწყობილი ტაუელი ფეოდალები და თავიანთი მამულების დასაცავად ერთიანი საქართველოს მეფისაგან ბიზანტიელებს უქვემდებარებენ. ბიზანტიელები შემოყავთ თავიანთ ციხეკოის სიმაგრეებში. ბიზანტიელები კი ისევ არბევენ ჯავახეთს, თრიალეთს, შავშეთს, პლარჯეთს. აი 1028 წელს ბიზანტიის ახალი იმპერატორი რომანოს მესამე ქართველებს დაუზავდება. კონსტანტინოპოლში ჩადის ბაგრატის დედა მარიამ დედოფალი და მელქისედეკ კათალიკოსი. იმპერატორი მოლაპარაკებების შედეგად რომ გულისხმობ რომანოს მესამე ბაგრატ მეოთხეს კურაპალატის ტიტულს უბოძებს და თავის ძმისშვილს ელენე შერთავს ცოლად. თუმცა ამ დინასტიური ქორწინება არ აღმოჩნდება საკმარისი იმისთვის, რომ ორ ქვეყანას შორის მშვიდობიანი ურთიერთობა გახანგრძლივდეს, თანაც ელენე დედოფალიც მალე გარდაიცვლება. ბიზანტიასთან დაძაბული ურთიერთობის ფონზე ბაგრატს შიდა ფრონტზე სუხდებოდა ბრძოლა და განსაკუთრებით რთული აღმოჩნდა ეს პროცესი კლდეკარის ერისთავთან, ლიპარი ბაღვაშთან დაპირისპირებისას. უთანხმოება მეფესა და ერისთავს შორის იმით დაიწყო, რომ ლიპარი ბაღვაში თბილისის საამიროს გაუქმების შემდეგ მისი ტერიტორიების ხელში ჩაგდებას ცდილობდა. ამას კი თავისუფლი მეფე და დიდებულთა ნაწილი ვერ ეგუებოდნენ. თბილისის დაუფლების საქმე რამდენჯერმე ჩაიშალა და მეფესა და ლიპარით შორის საკმაოდ ხანგრძლივი დროის განმავლობაში გაგრძელდა დაპირისპირება. აღსანიშნავია ის, რომ უჩფეოდალს ზურგს უმაგრებდა ბიზანტია, რომელიც თავის მხრივ ცდილობდა ხელი შეეწყო საქართველოს დეცენტრალიზაციისთვის. ბიზანტიას არაწყობდა ძლიერი ერთიანი მეზობელი ქრისტიანი ქვეყანა, რომელშიც იგი კონკურენტს ხედავდა რეგიონში ჰეგემონობისათვის ბრძოლაში. ლიპარით ბაღვაში ბიზანტიელებისთვის ერთიანი საქართველოს მეფის წინააღმდეგ ბრძოლის იარაღს წარმოადგენდა და ამიტომაც კლდეკარის ერისთავი ხშირად გამარჯვებული გამოდიოდა უცხო ქვეყნის დახმარების წყალობით. ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე ბაგრატი იძულებული ხდება 1054 წელს ჩავიდეს კონსტანტინოპოლში იმპერატორ კონსტანტინე მეცხრე მონუმახის წინაშე და სთხოვოს დახმარება ლიპარიტის გასანეიტრალებლად და სწორედ ბიზანტიის იმპერატორის დახმარებით საბოლოოდ ლიპარიტ ბაღვაში აღიარებს ოღონდ მხოლოდ ფორმალურად, ნომინალურად ბაგრატის უზენაესობას და სამაგიეროდ ლიპარიტ ბაღვარს გადაეცემა მთლიანად მთელი მესხეთი. კლდეკარის ერისთავის განდიდებით უკმაყოფილო მესხი დიდებულები კი სულა კალმახელის მეთაურობით შეიპყრობენ ლიპარიტ ბაღვარს და
დატყვეობილს მიგურიან მეფეს. ბაგრატის ბრძანებით ურჩი ფეოდალი იძულებული ხდება ბერად აღიკვეცოს და ბიზანტიაში წავიდეს. ბაგრატი ლიპარიტის შვილს ივანეს ჩამოაქნევს კლდეკარის ერისთაობას, თუმცა შეუნარჩუნებს მამულებს და მას სპასალარობასაც უბოძებს. მე-11 საუკუნისთვის 60-იან წლებში უკვე ბიზანტია ისე აქტიურად ვეღარ ერევა კავკასიის და ცხადია საქართველოს შიდა საქმეებშიც. ამ დროს უკვე თურქ-სელჩუკთა შემოსევები არის დაწყებული და ბიზანტიის პოზიციებით მნიშვნელოვნად არის შესუსტებული აღმოსავლეთში. ამიტომ ბიზანტიის იმპერია ცდილობს აღარ გაამწვავოს ურთიერთობა საქართველოსთან, უფრო მეტიც იგი დაახლოებებს ეძებს, რათა საქართველო უკვე თურქ-სელჩუკებთან წინააღმდეგ ბრძოლაში ჩააბარეს. სწორედ საფუძველი ეყრება დინასტიურ ქორწინებას. იმპერატორი კონსტანტინე მეათე დუკა თავის ვაჟს, მიხელ მეშვიდე დუკას, აქორწინებს ბაგრატ მეოთხის ასულ მართაზე, რომელიც ბიზანტიაში მარიამად არის წოდებული. 1075 წლიდან 1081 წლამდე მარიამ მართა ბაგრატიონი ბიზანტიის დედოფალი იყო. საკმაოდ გავლენიანი პოლიტიკური ფიგურა ბიზანტიაში, რამაც გავლენა მოახდინა ბიზანტიის საქართველოს ურთიერთობის დარეგულირებაში. 1072 წელს ბიზანტიამ სამხრეთ საქართველოს ციხეებიდან გამოიყვანა თავის გარნიზონი და მეფე გიორგი მეორეს გადასცა ეს ტერიტორიები. ბიზანტიაში მოღვაწე ქართველმა სარდალმა გრიგოლ ბაკურიანიძემ კი ყარსის, იგივე კარის ტერიტორია გადასცა გიორგი მეორეს, რითაც საქართველოს სამხრეთ საზღვრები კიდევ უფრო გაფართოვდა. როგორც ნახეთ, ბაგრატ მეოთხემ შეძლო მეტნაკლებად ქვეყნის შიგნით ერთ-ერთი ყველაზე დიდი მეტოქის ლიპარის ბაღვაში წინააღმდეგობის დაძლევა და ძალაუფლების გამტკიცებისთვის ხელსაყრელი ვითარების შექმნა, თუმცა მას კიდევ უფრო დიდი სირთულეები ელოდა წინ უკვე საერთაშორისო პოლიტიკიდან. მე-11 საუკუნის 40-იანი წლების ბოლოს კავკასიაში შემოსვლას იწყებენ თურქ-სელჩუკები და ბიზანტიის შემადგენლობაში შემოვლ სომხურ ტერიტორიებსაც აოხრებენ. თავდაპირველად ბიზანტია ახერხებდა თურქ-სელჩუკების გამკლავებას, მაგრამ უკვე ნახეთ ჩვენ მანასკერტის ბრძოლაში რა დაემართა რომანოს მეუთხე დიოგენეს და აი ამ ბრძოლის შემდეგ უკვე 1074 წლის ხელშეკრულებით ბიზანტიამ დათმო თავის აღმოსავლეთ პროვინციების დიდი ნაწილი. 1064 წელს თავად ალფ-არსლანი შემოდის საქართველოში. ბაგრატ მეოთხე მტერს თავს არიდებს თავიდან და ქართლში გადადის. დიდ თვალი გამადევნოთ რუკას, თურქ-სელჩუკები აოხრებენ ახალ ქალაქს და თელ სამცხე ჯავახეთს. თუმცა ალფ-არსლანი დიდხანს არ შეჩერდება საქართველოს ტერიტორიაზე. იგი ბაგრატ მეოთხეს თავაზობს დამოკვრებას და საქართველოს მეფეც იძულებულია ამას თავისი დისწული მიათხოვოს ცოლად. როგორც უკვე აღნიშნა, თავის ქალიშვილი უკვე ბიზანტიის იმპერატორის ვაჟს გააყოლა ცოლად. 1067-68 წლებში კვლავ ლაშქრობს თურქ-სელჩუკები საქართველოში. ამჯერად ისინი ქართლსა და კახეთს მოაოხრებენ. მთელი 6 კვირის განმავლობაში თარეშობდნენ თურქ-სელჩუკები საქართველოს ტერიტორიაზე. შემდეგ ისინი თბილისს და რუსთავს გადაცემენ განძის ამირა ფადლონს. ზამთრის პირას უკვე თურქ-სელჩუკები ტოვებენ ქვეყანას და უკამბრუნდებიან. ბაგრატ მეოთხემ ამ ლაშქრობების შემდეგ ოსთა მეფე დორღოლელის დახმარებით, რომელიც მისი ცოლი ძმა იყო და ასევე თავისი ძის გიორგი მეორე სარდლობით, შეძლო ფადლონის დამარცხება და განძის ამირა ჯარის განდევნა ქვეყნის ტერიტორიიდან.
Ბაგრატი მეტნაკლებად ახერხებდა სულთნის მოთხოვნის მიუხედავად ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის შენარჩუნებას, მისი სუვერენიტეტის შენარჩუნებას, ვინაიდან იგი არ კისრულობდა ხარკს თურქ-სელჩუკთა სასარგებლოდ. საქართველოს მდგომარეობა კიდევ უფრო რთულდება მალიქ-შაჰის სულთნობის დროს. ბაგრატ მეოთხე გარდაიცვლება 1072 წელს, ტახტზე ადის მისი ვაჟი. გიორგი მეორე ადის ტახტზე. ამ დროისთვის, როგორც უკვე ვიცით, ბიზანტიას თავის პოზიციები აქვს დათმობილი თურქ-სელჩუკთა სასარგებლოდ მცირე აზიაში და გიორგი მარტო რჩება პირისპირ თურქ-სელჩუკების წინააღმდეგ. იმ დროს, როცა გიორგი საშინაო პრობლემებით იყო დაკავებული და მოგეხსენებათ, მუდმივი პრობლემა არის ჩვენი საშინაო პოლიტიკის სეპარატიზმი, აი სწორედ 1075 წელს, მოდით უკას გავადევნოთ თვალი, ეს სქემა შევხედოთ, 1075 წელს მალიქ-შაჰი გზავნის ჩვენთან სარანგს. სარანგს უბოძა სწორედ მალიქ-შაჰმა განძის გამგებლობა, მას 48000 მხედარი დაუტოვა და თაილაშქრა და დაერბია ქართლი. სარანგი დვინისა და დმანისის ამირებთან ერთად შემოვიდა საქართველოს ტერიტორიაზე. მას გიორგი მეორე დაუხვდა კახთა მეფე აღსართან პირველთან ერთად და თანამედროვე თეთრწყაროს მუნიციპალიტეტის ადგილას ფარცხისთან გაიმართა ბრძოლა, სადაც შეძლო გიორგი მეორემ წარმატებული გამარჯვების მოპოვება. სარანგი და თურქ-სელჩუკთა მრავალრიცხოვანი მხედრობა ქართველებმა სასურებიდან განდევნეს. აი ამის შემდეგ გიორგი მეორე ახერხებს და ბიზანტიის დასუსტებით სარგებლობს. იგი ლაშქრობს და იბრუნებს ბიზანტიელთაგან დაკავებულ კლარჯეთის, შავშეთის, ჯავახეთის, არტაანის ტერიტორიაზე არსებულ ციხესიმაგრეებს, მათ შორის ანაკოფიასაც ათავისუფლებს და აქედან ახერხებს იმას, რომ ბიზანტიელთა გარნიზონს ატოვებინებს აღნიშნულ ტერიტორიებს. მართალია, მოცემულ დროს გიორგი მეორემ შესულო წარმატების მოპოვება, თუმცა ეს წარმატება დროებითი აღმოჩნდა, ვინაიდან 1080 წლიდან უკვე საქართველოს ტერიტორიაზე იწყება იბრძოლა. თურქ-სელჩუკები ოჯახებით იწყებენ საქართველოში შემოსვლას, გაზაფხულიდან დაზამთრებამდე იკავებენ ჩვენ სავარგულებს და შემდგომ ზამთარში ისევ მიდიან. ყოველი წლის გაზაფხულზე მტკვრის, ივრის, ალაზნის მიმდებარე ტერიტორიებზე არსებულ ნაყოფიერ მიწებს საძოვრებად აქცევენ. მტრის თარეშთან ერთვის მძიმე ზამთარი, მოსახლეობის მძიმე ყოფას სიცივე და საკვების ნაკლებობა მიწის დაუმუშავებლობის გამო კიდევ უფრო აუკანელს ხდის. და გიორგი მეორე იძულებული ხდება თავი დამარცხებულად ცნოს. იგი 1080 ჩადის სასულთნოს დედაქალაქში, ისპაჰანში და მალიქ-შაჰის სასარგებლოდ კისრულობს ხარკს. სანაცვლოდ სულთანი გიორგი მეორე სპირდება, რომ აღკვეთს თურქთა მარბიელი რაზმების თარეშს, კახეთ-ჰერეთსაც უბოძებს და მის დასაკავებლად ჯარსაც გამოაყოლებს. თუმცა თავის მხრივ კახეთის მმართველი აღსართანი ციახლება სულთანს, მიიღებს ისლამს და სულთანი მასაც უბოძებს მფარველობას. ცხადია, ეს გარემოება ძალზე აფერხებდა მეფის ხელისუფლების ქვეშ კახეთის შემოერთების პროცესს და კიდევ უფრო მეტად უწყობდა ხელს ქვეყნის დაშლას. ივრისა და ალაზნის ველებიდანაც ვერ ხერხდებოდა სელჩუკთა მომთაბარე ტომების განდევნა. აშკარა იყო, რომ მალიქ-შაჰის მმართველობის ბოლო პერიოდში უკვე ჭირდა ცალკეული მომთაბარე ტომების კონტროლი.
ათას ოთხმოცდა რვა წელს გაჭირვებულ და აოხრებულ ქვეყანას თავს კიდევ დაატყდა დამანგრეველი მიწისძვრა, საქართველოს მეფის ხელისუფლებაც დასავლეთ საქართველოს ფარგლებს უკვე ვეღარ სცილდება, აღმოსავლეთ საქართველოს საძოვრებად და სანადირო ადგილებად აქვთ გადაქცეული თურქ-სელჩუკებს და აი ქვეყანაში შექმნილი ვითარება უფრო და უფრო აქტიურ და ეფექტურ ნაბიჯებს მოითხოვდა ხელისუფლისაგან. ასეთ ვითარებაში 1099 წელს სამეფო კარზე არსებულმა პოლიტიკურმა ძალამ გიორგი მეორე მართველობას ჩამოაშორა და ტახტზე მისი მემკვიდრე, მისი ერთადერთი ვაჟი დავით მეოთხე აიყვანა. ახალი მეფის დროს უკვე მოვლენათა განვითარების შესახებ მომდევნო გაკვეთილებზე ჩემი კოლეგები ისაუბრებენ და მოდით ახლა ჩვენ გადავიდეთ სავარჯიშოებზე და მოდით ვიხილოთ ჩვენი პირველი სავარჯიშო. ეს არის ტექსტი და რუკა, რომელიც ერთი და იგივე თემას ეხება და მოდით ჯერ წავიკითხოთ ტექსტი. ტექსტში მოცემული არის ქართველი მემატიანეს მიერ მოწოდებული მეტად საინტერესო ინფორმაცია. მოიწია ამირა აგარიანი ქართლად, ძე მუჰამედისა, ხალიფას ნათესავი. ყველა მთავარი და პიტიახში ერისთავთა და წარჩინებულთა ჩამომავალი გაიქცა კავკასიის მთებში დასამალად. მოვლომა ყოველი კავკასია და დაიპყრო კარი დარიალისა და დარუბანდისა და შემუსრნა ყოველნი ქალაქნი და უმრავლესნი ციხენი ყოველთა საზღვართა ქართლისათა. შეიტყო მან, რომ ქართლის მეფენი და ყველა მათი ნათესავნი იმყოფებოდნენ ეგრისში. დაედევნა მათ, შემუსრნა ყოველნი ქალაქნი და სიმაგრენი ეგრისის ქვეყნისანი და ციხე იგი სამს უდე, რომელ არს ციხე გოჯი. შემუსრნა და შევლო ზღუდე იგი საზღვარსა კლისურისა და ვითარცა შევლო მან კლისურსა, შემუსრნა ქალაქი აფშილეთისა წყუმი და მოაოხრა ანაკოფიისასა, რომელსაშინა იყვნენ მეფენი ქართლისანი არჩილი და ირი. ერისთავი ლეონ შესულიყო ციხესა სოფხისისასა, რომელ არს გადასავალსა ოსეთისასა და ვერავინ შემძლებელიყო წყობად მის არამეთუ იყვნეს პანინისნი უფროს და უმრავლეს ჭალაქთა ეგრისთა. მის ძაღმერთმა გამარჯვება ქრისტიანთა მცირერიცხოვანი ჯარს. 35,000 სარკინოზი მუცლის სენით მოისრა, ხოლო 3,000 მახურვით. აიყარნენ სარკინოზები, გაიარეს გურიის გზა და სპერი. ტექსტი ავიკითხეთ ჩვენ. შევხედოთ ახლა რუკას. რუკაზე არ არის მოცემული პირობითი ნიშნები, ვინაიდან ამ შემთხვევაში ჩვენ უნდა ამოვიცნოთ, თუ რა მოვლენასთან გვაქვს საქმე, რომელი დამპყრობლის ლაშქრობაზე არის საუბარი ტექსტში და რომელი დამპყრობლის ლაშქრობას ასახავს მოცემული რუკა. ვეცნოთ კითხვებს. პირველი კითხვა ასეთია: რუკის მიხედვით, რომელი ქვეყნიდან შემოვიდა დამპყრობელი საქართველოში? ძალზე მარტივი კითხვა არის. შავი ისრები თქვენ ხედავთ, რომ ნაჩვენებია დამპყრობლის ლაშქრობის მარშრუტი, მისი მიმართულებები და აი ამ მიმართულებებიდან იკვევა, რომ დამპყრობელი შემოდის ალბანეთიდან. რუკაზე არის პირდაპირ მითითებული ალბანეთი. ახლა ნახოთ კითხვა. რომელი დამპყრობლის ლაშქრობის შესახებ მოგვითხრობს მემატიანე ტექსტშიო? აი ამ შემთხვევაში უკვე უნდა ამოვიცნოთ კონკრეტული დამპყრობელი და შესაბამისად რუკის მიხედვითაც უნდა ამოვიცნოთ, თუ ისე კუთვნის შავი ისრებით მოცემული ლაშქრობის მარშრუტი. ჩვენთან ტექსტში არის მინიშნება. ნახეთ, ტექსტი იწყება: მოიწია ამირა აგარიანი ქართლად, ძე მუჰამედისა, ხალიფას ნათესავი. ფიქრობ, ხალიფას ხსენება უკვე უნდა იყოს მინიშნება, რომ საქმე გვაქვს არაბთა სახელმწიფოსთან, ანუ
არაბთა სახალიფოსთან და სახალიფოს მიერ წარმოებულ ლაშქრობასთან. ტექსტი იცდა რუკას გეუბნება, რომ ეს დამპყრობელი ლაშქრობს როგორც აღმოსავლეთ, ისე დასავლეთ საქართველოში. ტექსტში არის მოთხრობილი, რომ დამპყრობელი ანგრევს აღმოსავლეთ საქართველოს ქალაქებს, ასევე ციხეგოჭს, ებრძვის ანაკოფიაში გამაგრებულ არჩილს და მირს და აი აქ აუცილებლად უნდა გავიხსენოთ ფაქტობრივი მასალა და სწორედ ფაქტობრივი მასალის ცოდნაზე დაფუძნებით უნდა გავიხსენოთ, რომ აღნიშნული დამპყრობელი, ანუ ყველაზე მასშტაბური ლაშქრობა, ვინც მოაწყო საქართველოს ტერიტორიაზე არაბთა სახალიფოდან, იყო მურვანყრო. სწორედ მურვანყრო, რომელიც ამ პერიოდში იყო არმენიის ვალი, ხოლო არმენიის ვალი მართავდა მთელს კავკასიის რეგიონს, გამოგზავნა ხალიფამ ხაზარების და ქართლის, აჯანყებული ქართლის მოსახლეობის დასამარცხებლად, დასალაშქრად, დასასჯელად. და აქ საუბარი არის კიდეც ტექსტში, როგორ ილაშქრა დარუბანში, როგორ გადავიდა და დაარბია დარიალი და შემდგომ უკვე ეგრისში გადასული უკვე იღებს მნიშვნელოვან ეგრისის ქალაქს ცხუმს და გადადის უკვე ანაკოფიაში. ფიქრობ, თუ თქვენ გაქვთ ნასავი მურვანყროს ლაშქრობა, არ უნდა იყოს რთული, აღნიშნული ტექსტისა და რუკის დახმარებით ამოიცნოთ კონკრეტულ შემთხვევაში მისი ლაშქრობის პერიპეტიები. კითხვა არის ასეთი: რომელი საუკუნის ლაშქრობა არის ასახული რუკასა და ტექსტში და ცხადია თქვენ აუცილებლად უნდა იცოდეთ მურვანყროს ლაშქრობის არამხოლოდ პერიპეტიები, მიზეზები და შედეგები, არამედ მისი ლაშქრობის დროც. ჩვენ წელს თუ ვერ დავიმახსოვრებთ, საუკუნე მაინც უნდა ვიცოდეთ, კერძოდ, რომ ეს არის 735-738 წლამდე გრძელდება ლაშქრობა და ეს არის მეორე საუკუნე. მეოთხე შეკითხვა ასეთია: ტექსტში მოხსენიებულ ქართლის მეფის ნაცვლად, რეალურად ამ დროს ქართლის მმართველი რა ტიტულს ატარებდა? და გამომდინარე, თქვენ იცით, რომ არაბთა შემოსევის დროს ქართლში მეფობა უკვე გაუქმებული იყო კარგახნის და რომ ქართლს მართავდა ერისმთავარი. მაგალითად, არაბთა პირველი ლაშქრობის დროს, ჩვენ წინა გაკვეთილზე განვიხილეთ ეს საკითხი, ჰაბიბ ბინ მასლამის მოსვლისას ქართლის ერისმთავარი იყო სტეფანოს პირველი, სწორედ მან დაუდო არაბებს მშვიდობის სანაცვლოდ დაცვის სიგელი. ანუ შესაბამისად, როდესაც მემატიანი ახსენებს ქართლის მეფეებს, ქართლის მეფეებში უნდა ვიგულისხმოთ ერისმთავარი. და შეკითხვა ასეთია: რუკის მიხედვით, რომელი მხარის დალაშქრით ასრულებს დამპყრობელი ლაშქრობას საქართველოს? რუკაზე და ტექსტზე. რუკაზე მითითებულია ისრებით, თუ სამხრეთ-დასავლეთ საქართველოს ტერიტორიიდან როგორ გადმოდის და ტოვებს ჩვენი ქვეყნის საზღვრებს მურვანყრო და რუკაზევე არის მოცემული ლარჯეთი. თავად რუკა გვეუბნება, რომ მურვანყროს ლაშქრობა სრულდება სამხრეთ-დასავლეთ რეგიონიდან, ლარჯეთიდან. რომელ ხალხს მოიხსენიებს მემატიანი აგარიანებად და საკინოზებად? მეფე შეკითხვა არის ამ ტიპის და მოცემულ შემთხვევაში ჩვენ თუ არ ვიცით, რომ აგარიანები და საკინოზები ქართულ მატიანეებში აღნიშნავდნენ არაბებს, აქვე მინდა გითხრათ, რომ აგარი იყო აბრაამის მხევალი, რომლისგანაც
აბრაამ შეეძინა ისმაილი და ჩვენ წინა გაკვეთილზე თუ გახსოვთ ვისაუბრეთ რომ არაბები თავიანთ წარმოშობას ბიბლიური ისმაილის სახელს უკავშირებენ, ამიტომაც არაბებს ისმაილებადაც მოიხსენიებენ და ვინაიდან ისმაილი დედა იყო აგარი, ამიტომ არაბებს აგარიანებსაც უწოდებენ და ამ თქვა და არ ვიცით ეს, არ გვახსოვს. საკმარისია გავხსენოთ, რომ საუბარი არის სახალიფოზე და მურვანყულზე, უკვე მოცემულ კითხვის პასუხიც იქნება ჩვენთვის ცნობილი, რომ სწორედ მემატიანე არაბებს მოიხსენიებს აგარიანებად და ისმაილებად. მეშვიდე შეკითხვა ასეთია: ტექსტში მოხსენიებული ციხე ქალაქებიდან რომლის აღება ვერ შეძლო გამოთქმა? უკასებ ხედავთ იმ ციხე ქალაქებს, რომელზეც საუბრობს ტექსტში მემატიანე. ტექსტში დასახელებული იყო ციხე გოჯი, სამგალავიანი, რომელიც მოარღვია მურვანყრომ. შემდეგ დასახელებული იყო წყუმიც, აი დარიალის საფორტიფიკაციო ნაგებობებსაც ხედავთ ჩვენ, რომელიც ასევე დალაშქრა მურვანყრომ. ან დარიალზეც, მოცემულ შემთხვევაში ციხე გოჯიზეც და წყუმზეც მემატიანე გვიყვება, რომ მურვანყრომ მოანგრია ისინიო. ხოლო რაც შეეხება ანაკოფიას, ანაკოფიაზე არ საუბრობს ავტორი, რომ იგი დამპყრობელმა შემოსრა. მოდით აბა ისევ დაუბრუნდეთ ტექსტს. ნახეთ. დავით არცა შევლო მანკლის ურსა, შემოსრნა ქალაქი აფშილეთისა ცხუმი და მოადგა ანაკოფიისასა, რომელსაშინა იყვნენ მეფენი, მაშინ მეფენი ქართლისანი არჩილი და მიდი. აქ არსად არ არის მოთხრობილი მის შესახებ, რომ ანაკოფია მოარღვიან დაანგრია. და შემდეგ ბოლოს ხედავთ, რომ მისცა ღმერთმა გამარჯვება ქრისტიანთა მცირერიცხოვან ჯარს და საბოლოოდ იძულებულნი ხდებიან აიყარნონ სარკინოზნები და გურიისა და სპერის გავლით დატოვონ ქვეყნის ტერიტორია. ტექსტიდან ვიგებთ, რომ სწორედ ანაკოფიის ციხე არის ერთადერთი, რომელიც პრაქტიკულად გადაურჩა მურვანყრომს ლაშქრობის შედეგად დანგრევას. ჩვენ შვიდივე კითხვა პრაქტიკულად წავიკითხეთ და გავეცით პასუხი და მოდით ახლა გავაკეთოთ ის ანალიზა. თქვენ წინაში არის რუკა, რომელზეც დატანილია ტოპონიმებიც და თარიღებიც. მოდით გადავავლოთ თვალი. ლეგენდაზე მოცემული არის ბიზანტიის საზღვრები. ვიგებთ, რომ ვარდისფრად, ესე იგი, რუკაზე ჩვენები არის ბიზანტიის იმპერიის ტერიტორია, ასევე ნაჩვენები არის დამპყრობელთა ლაშქრობის მარშრუტიც და წლებიც. 970-1014, 1071 წელსაც ხვდებით და მანასკერტსაც. თქვენთვის უკვე ნასწავლ მასალასთან გვაქვს ჩვენ საქმე და მოდით ახლა გადავიდეთ შეკითხვებზე და პირველი კითხვა ასეთია: ვისი ლაშქრობებია რუკაზე ნაცრისფრად აღნიშნული? ნაცრისფერი ისრები, რომელიც აღმოსავლეთიდან შემოდის ბიზანტიის ტერიტორიაზე. ამ დროს ცხადია, ლეგენდაზე არ არის მინიშნება, თუ რომელი სახელმწიფოს ლაშქრობას ხედავთ რუკაზე, თუმცა უკვე არსებული თარიღებით ჩვენ ვფიქრობ ადვილად უნდა შევძლოთ გამოვიცნოთ, რომელი დამპყრობელი არის ამ დროს ბიზანტიის მეტოქე. 1071 საუკუნე არის, თან მანასკერტის ბრძოლაც არის ნაჩვენები და ზუსტად დღეს ვისაუბრეთ თურქ-სელჩუკების შემოსევებზე და ნახეთ, როგორ დაამარცხეს თურქ-სელჩუკებმა ბიზანტიის იმპერია აი მანასკერტის ბრძოლაში და ნაცრისფერი ისრით ნაჩვენებია თურქ-სელჩუკების ლაშქრობები. ლუკის მიხედვით, როგორ დასრულდა ეს ლაშქრობები ბიზანტიისთვისო?
აღვეკითხებიან მეორე შეკითხვაში. როგორ დასრულდა თურქ-სელჩუკების ლაშქრობა ბიზანტიისთვის და ხედავთ, რომ წითელი ხაზით ნაჩვენები არის ბიზანტიის იმპერიის საზღვარი თურქ-სელჩუკების შემოსევამდე. ხოლო აი უკვე აი ეს ტერიტორია, რომელიც დაწინწკლული არის წითლად, უკვე ბიზანტიის მიერ დაკარგული ტერიტორია არის და შეგვიძლია გავცეთ პასუხი, რომ აღნიშნული ლაშქრობების შედეგად ბიზანტიის იმპერია კარგავს თავის ტერიტორიებს, ამ პროვინციებს წინა მცირე აზიაში. ანუ ეს ლაშქრობები ბიზანტიისთვის დასრულდა მცირე აზიის ტერიტორიების დაკარგვით. შემდეგი შეკითხვა: რა შედეგები დასრულდა ეს ლაშქრობები საქართველოსთვის? ხედავთ ჩვენ, რომ მუქი ფერის ის არის საქართველოს ტერიტორიაზე ჩემოდის და თან ფაქტობრივი მასალის ცოდნითაც უნდა გავამყაროთ ჩვენი მოსაზრება და დავწეროთ, რომ მოცემულ შემთხვევაში საქართველოს დაპყრობით თავდება თურქ-სელჩუკების შემოსვლა. ჩვენ ნახეთ, თუ როგორ ეახლა 1083 წელს ერთიანი საქართველოს მეფე გიორგი მეორე მალიქ-შაჰს დაიკისრა ხარკი თურქ-სელჩუკების სასარგებლოდ. ეს უკვე ნიშნავდა თურქ-სელჩუკების მიერ ჩვენი ქვეყნის დაპყრობას სამწუხაროდ. მეოთხე შეკითხვა ასეთია: ბუკის მიხედვით, რომელი ხალხი ესხმოდა თავს ბიზანტიის იმპერიას? ისევ ლეგენდას გადავავლოთ თვალი. ხედავთ, რომ ლურჯიისრები, რომლებიც ბიზანტიის იმპერიის ტერიტორიისკენ არის მიმართული, ეკუთვნით ნორმანებს. მწვანე ის არის რუსების ლაშქრობას გამოსახავს და მწვანე ისრები ბიზანტიის ტერიტორიის მიმართულებით არის მოცემული რუკაზე და ჩვენ თან უკვე ნახეთ რუხი ფერის ის არის ეკუთვნის თურქ-სელჩუკებს. შესაბამისად მარტივად გავცემთ პასუხს, რომ ბიზანტიის იმპერიას ესხმოდნენ ნორმანები, რუსები და თურქ-სელჩუკები. მცირე აზიაში ლაშქრობების დროს ვინ იყო ბიზანტიის იმპერატორი? ახსენით, რის საფუძველზე გააკეთეთ დასკვნაო. ორქულიანი კითხვა არის და ჩვენ უკვე ვთქვით, რომ თურქ-სელჩუკები ბიზანტიის წინააღმდეგ ბრძოლისას 1071 წელს მანასკერტის ბრძოლაში ამარცხებენ ბიზანტიის იმპერატორ რომანოზ მეოთხე დიოგენეს და უკვე პრაქტიკულად მეხუთე კითხვის პასუხიც ვიცით და ახლაც ასეთი იქნება, რომ რუკაზე მითითებული თარიღის დროს, სადაც აღნიშნული არის ბრძოლის ადგილი, თურქ-სელჩუკებს ებრძოდა ბიზანტიის იმპერატორი რომანოზ დიოგენე და აი ეს არის ფაქტიურად ახსნა ჩვენი ვერსიის, რომ ამ დროს ბიზანტიის იმპერატორი არის რომანოზ მეოთხე. თქვენ წინაშე არის წყარო, რომელიც ეკუთვნის ბიზანტიელ მემატიანეს. მოდით გავეცნოთ ახლა ამ წყაროს. საკმაოდ საინტერესო და თქვენთვის უკვე ნაცნობი თემა არის მოცემული ამ წყაროში. დაიწყო ახალი ომი. რომანი ისე მოიქცა, როგორც მანამდე იქცეოდა სამოქალაქო თუ სამხედრო საქმეებში. არავის აზრით არ დაინტერესებულა. სასწრაფოდ ქალაქიდან გავიდა და ჯართან ერთად კესარიისკენ წავიდა. ნაცვლად იმისა, რომ მტერს დაზავებოდა და ამით თურქების ყოველწლიური თარეში შეეწყვიტა, პირდაპირ მოწინააღმდეგეზე წავიდა. მისი მიახლოების ამბავი, რომ გაიგეს თურქებმა, გადაწყვიტეს შორს შეეტყუებინათ ოფსკრულისაკენ. ამ მიზნით ცხენოსნები სკრივიდან გადმოდიოდნენ, თითქოს თავს გვესხმოდნენ, შემდეგ კი უკან გარბოდნენ. მე ძალა არ შემწევს ვაქო ან ვაძაბო ის, რაც ამის შემდეგ მოხდა. მთელი ხიფათი მეფემ საკუთარ თავზე აიღო. წინააღმდეგობა ძამაშია. თუ ჩვენ რომანს უშიშარ ადამიანად და გულად მეუბრად შევაფასებთ, მისი საქციელი ქებას იმსახურებს. სამხედრო მეცნიერების წესებით კი რომანს, როგორც პირველ მხედამთავარს, მოშორებით დგომა
მეომრებისთვის აუცილებელი განკარგულების გაცემა მართებდა. ასეთი მეფე, რომელიც საკუთარ სიცოცხლეს უაზრობს საფრთხეში იგდებს, მხოლოდ წარე დაცინის ღირსია. მაგრამ მეც უფრო მათ შორის ვარ, ვინც აქებს, ვიდრე აძახებს. თავიდან ფეხებამდე შეარაღებულმა რომანმა მოწინააღმდეგის წინაშე ხმალი იშიშვა. ბევრისგან მსმენია, რომ დღეს მრავალი მეომარი მოკლა და დანარჩენი უკან გააქცია, მაგრამ შემდეგ, როდესაც თავდასხმელებმა მას იმპერატორი ამოიცნეს, ყოველი მხრიდან კედელივი ჩამოერტყნენ. დაჭრილი რომანი ცხენიდან ჩამოვარდა, მეფე შეიპყრეს და ტყვედ თავის ბანაკში მიიყვანეს. მისი მეომრები გაიფანტნენ, მცირე ნაწილმა თავს გაქცევით უშველა. უმრავლესობა კი ტყვედ ჩავარდა, ხმლის სხვარტლი გახდა. ფიქრობ, უნდა გეცნოთ სიუჟეტი, რომელიც მოცემულ ტექსტში არის ასახული და მოდით ახლა გავეცნოთ კითხვას. პირველი შეკითხვა ასეთია: ჩამოთვალეთ ყველა ის მიზეზი, რის გამოც წყაროს ავტორი ხედავს მთავარს აკრიტიკებს. და სამი: ფულიანი ეს შეკითხვა და შესაბამისად უნდა ვეცადოთ, რომ მოვძებნოთ სამი მიზეზი. და ტექსტის დასაწყისშივე ვკითხულობთ, რომ რომანი ისე მოიქცა, როგორც მანამდე იქცეოდა სამოქალაქო თუ სამხედრო საქმეებში. არავის აზრით არ დაინტერესებულა, სასწრაფოდ ქალაქიდან გავიდა და ჯართან ერთად კესარიისკენ წავიდა. ახეთ ტექსტიდან ვიგებ, რომანი როგორ მოიქცა, რომ რომანს არავისთვის უკითხავს აზრი და ისე გავიდა ქალაქიდან. შესაბამისად, ეს არის კრიტიკა ავტორისეული და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ერთ-ერთი მიზეზი, რომლის გამოც ავტორი აკრიტიკებს რომანს, არის ის, რომ რომანი სხვასთან შეუთანხმებლად ერთპიროვნულად მიიღო გადაწყვეტილება. ანუ დავსვათ კითხვა, როგორ მოიქცა რომანი? რომანი წერია, არავის აზრით არ დაინტერესებულა და ქალაქიდან გავიდა ჯართან ერთადო. ფიქრობ, მარტივი მოსაძებნი არის ტექსტში მიზეზი, რომლის გამოც შეიძლება გავაკრიტიკოთ ხედავს მთავარი. ასევე მოდით მეორე წინადადებას მივაქციოთ ყურადღება. ავტორი ამბობს ნაცვლად იმისა, რომ მტერს დაზავებოდა რომანი და ამით თურქების ყოველწლიური თარეში შეწყვიტა, პირდაპირ მოწინააღმდეგეზე წავიდაო. ნაცვლად იმისა, რომ თურქებთან ზავი დატოს და მშვიდობა მოუპოვოს ქვეყანას, რომანი იწყებს ომს. ეს უკვე არის, ფიქრობ, ერთ-ერთი მიზეზი, რომლის გამოც შეიძლება ავტორმა გააკრიტიკოს სარდალი და პასუხიც იქნება ესეთი: მოკლე, თურქებთან ზავის დადების და მშვიდობის დამყარების ნაცვლად რომანი იწყებს ომს. სწორედ ეს არის მიზეზი კრიტიკის. შემდეგ მოდით წავიკითხოთ მეორე აბზაცი, სადაც აფასებს რომანის ავტორი: მე ძალიან შემწევს ბაქო ან ვაძაგოის, რაც ამის შემდეგ მოხდა. მთელი ხიფათი მეფემ საკუთარ თავზე აიღო, წინააღმდეგობაც ამაშია. თუ ჩვენ რომანს უშიშარ ადამიანად გულად მიუმრავ შევაფასებ, მისი საქციელი ქებას იმსახურებს. ნუ აქ ჯერ კრიტიკას ვერსად ვხედავთ. სამხედრო მეცნიერების წესებით კი რომანს, როგორც პირველ მხედამთავარს, მოშორებით დგომა მეომრებისთვის აუცილებელი განკარგულების გაცემა მართებდა. ასეთი მეფე, რომელიც საკუთარ სიცოცხლეს უაზრობს საფრთხეში იგდებს, მხოლოდ წარე დაცინის ღირსია. აი ეს უკვე არის ცხადია: კრიტიკა, დაცინვაც და გამოდის, რომ ავტორის მიხედვით მეფე აღნიშნული სარდალი გასაკრიტიკებელია, ვინაიდან საკუთარ სიცოცხლეს უაზროდ აგდებს საფრთხეში. მოდით ნახოთ ახლა მეორე შეკითხვა. წყაროს ავტორი აღწერილი ამბისთვის ფრინველია თუ არა? და თქვენ რომ პასუხი დავასაბუთოთ და მოდით დავზოგოთ. მე გეტყვით, რომ მესამე აბზაცში არის მინიშნება, რომლის მიხედვითაც მივხვდებით, რომ
ავტორი არ არის თვითმხილველი და მოდით ნახოთ როგორ დავასაბუთოთ. წავიკითხოთ ტექსტი თავიდან ფეხებამდე შეერეგულმა რომანმა მოწინააღმდეგის წინაშე ხმალი იშიშვა. ბევრისგან მსმენია, რომ იმ დღეს მრავალი მეომარი მოკლა და დანარჩენი უკან გააქცია. გამოდის, რომ ავტორი მოგვითხრობს სხვათაგან გაგებულ ამბავს და აი ეს ციტატა შეიძლება მოვიყვანოთ ჩვენი პოზიციის გასამყარებლად, რომ ავტორი არ არის თვითმხილველი წყაროში აღწერილი ამბების. მესამე შეკითხვა: რა ტაქტიკით ისარგებლეს თურქებმა ბრძოლის დროს? ისევ დაუბრუნდეთ პირველი აბზაცის ბოლო ნაწილს, სადაც წერია, რომ მისი მიახლოების ამბავი რომ გაიგეს, თურქებმა გადაწყვიტეს, შორ შეეტყუებინათ უსკოლისაკენ, ამ მიზნით ცხენოსნები მწკრივიდან გამოდიოდნენ, თითქოს თავს გვესხმოდნენ, შემდეგ კი უკან გარბობდნენ. ხედავთ, რომ მოწინააღმდეგე ქმნიდა თავდაცვის ილუზიას, ან მოჩვენებით ესხმოდნენ თავს და უკან დახევით ცდილობდნენ თავიანთი მეტოქის შეტყუებას. აი ეს არის სტრატეგია და შეგვიძლია პირდაპირ ან ამოვწეროთ ეს ტექსტი, ან ინტერპრეტაცია გავაკეთოთ და დავწეროთ, რომ მეომრები, მოწინააღმდეგეები ქმნიდნენ მოჩვენებით, უფრო სწორად, მოჩვენებით ესხმოდნენ თავს მეტოქეს და უკან დახევით ცდილობდნენ მათ გატყუებას. მეოთხე შეკითხვა: მოიყვანეთ არგუმენტი იმ სამხედრო წესის სასარგებლოდ, რომელიც მხედა მთავარ ბრძოლაში მონაწილეობას უკრძალავსო. მეორე აბზაცში წერია, რომ ნახოთ მეორე აბზაცი: თუ ჩვენ რომანს უშიშარ ადამიანად და გულად მეომრად შევაფასებთ, მისი საქციელი ქებას იმსახურებს. სამხედრო მეცნიერების წესებით კი რომანს როგორც პირველ მხედამთავარს მოშორებით დგომა მეომრებისთვის აუცილებელი განკარგულების გაცემა მართებდა. თვითონ ტექსტში გვეუბნება, თუ რატომ ავალდებულებდა სამხედრო წესი მხედამთავარს მოშორებით დგომას. იმიტომ რომ სწორედ მხედამთავარს უნდა გაეცა მორიგი სამხედრო მანევრის განკარგულება. ყოველი სამხედრო მოქმედება სწორედ მას უნდა ეკარნახა თავის ჯარისთვის და შეგვიძლია ჩვენ გავამართლოთ აი ეს წესი, იმით რომ მეთაურის თავარსარდლის დაღუპვის შემთხვევაში მეთაურის გარეშე დარჩენილი ჯარი განწირული იქნებოდა დასამარცხებლად. შემდეგი შეკითხვა ასეთია: რომელი სახელმწიფოს მეთაურია რომანი? ტექსტის მიხედვით რომანი ეს არის მეხუთე შეკითხვა, რომელი სახელმწიფოს მეთაურია. ტექსტის მიხედვით რომანი არის იმპერატორი. ნახეთ, ბოლო აბზაცში კითხულობთ, რომ რომანი, როდესაც თავდასხმელებმა მაშინ პედგატორი ამოიცნესო, ხო? რომანი, რომელიც თავარსარდლად არის მოხსენიებული, ტექსტის ბოლოს უკვე იმპერატორად იწოდება. და თან ვიგებთ, რომ რომანი, რომელიც არის იმპერატორი, ებრძვის თურქებს. ნახეთ, პირველ აბზაცში არის ნახსენები თურქები. და თუ თქვენს მიერ ნასწავლ მასალას გაიხსენებთ და გააქტიურებთ უკვე მეხსიერებას, აუცილებლად უნდა ამოიცნოთ, რომ თურქების წინააღმდეგ მებრძოლი იმპერატორი ეს არის რომანოს დიოგენე, რომელიც სწორედ სათავეში ედგა თურქების წინააღმდეგ ბრძოლას და ბრძოლის დროს იგი შეიტყვეს თავდასხმელებმა. ნახეთ, მეფე შეიტყვეს და ტყვედ თავის ბანაკში მიიყვანესო. ვენ ეხლა ხანს უკვე
გაეცანი თურქ-სელჩუკების ბიზანტიელების წინააღმდეგ ბრძოლის პერიპეტიებს, ნახეთ ჩვენ მანასკერტის ბრძოლას და რა შედეგები მოყვა ამ ბრძოლას, მასაც გავეცანით. შესაბამისად, ადვილი მისახვედრია, რომ ტექსტში მთავარი პერსონაჟი რომანი არის ბიზანტიის იმპერატორი რომანოს მეოთხე დიოგენე. მეექვსე შეკითხვა ასეთია: რომელი ორი სახელმწიფოს დაპირისპირება წყაროში ასახული? ძალიან მარტივი არის ახლა წინა კითხვაზე პასუხის გაცემის შემდეგ, რომ მეექვსე კითხვასაც გავცეთ პასუხი: რომანოს მეოთხე დიოგენე არის ბიზანტიის იმპერატორი, რომელიც ებრძვის თურქ-სელჩუკებს. შესაბამისად, პასუხი იქნება ბიზანტიისა და თურქ-სელჩუკების დაპირისპირება. რომელი საუკუნის ამბებს მოგვითხრობს წყაროს ავტორი? ჩვენ აღნიშნეთ უკვე, რომ თურქ-სელჩუკებსა და რომანოს მეოთხე დიოგენეს შორის გადამწყვეტი ბრძოლა, სადაც რომანოზი ტყვედ ჩავარდება მოწინააღმდეგეს ხელში, მოხდა 1071 წელს. შესაბამისად, წელს გადავიყვანთ საუკუნეში და უკვე ცხადი გახდება, რომ ეს არის მე-11 საუკუნე და ზოგადად ბიზანტიელი მემატიანე მოგვითხრობს მე-11 საუკუნის ამბებს, კერძოდ ბიზანტიის ბრძოლას თურქ-სელჩუკების წინააღმდეგ. მოდით ახლა გადავინაცვლოთ ასარჩევ პასუხიან კითხვებზე და გავიხსენოთ ჩვენს მიერ გამოვლილი მასალა. ნახეთ, პირველი შეკითხვა ასეთია: რომ მდინარეებს შორის მოქცეულ ტერიტორიას ერქვა შუა მდინარეთი? ჩვენ პირველი გაკვეთილი ეხებოდა სწორედ ამ თემას და ნახეთ, რომ შუა მდინარეთში ტიგროსა და ევფრატს შორის, სწორი პასუხი არის სწორედ გ, ტიგროსა და ევფრატს შორის არსებულ ტერიტორიას, რომელსაც მესოპოტამიასაც უწოდებენ, მეოთხე ათასწლეულში უკვე არსებობდა ისეთი უდიდესი ცივილიზაცია, როგორიც იყო შუმერის ცივილიზაცია. შემდეგ შუა მდინარეთში გავეცანით აქადელებს, ასევე ბაბილონელებს, ასურელებს. ფიქრობ, არ უნდა გაგიჭირდეთ ასეთ ტიპის კითხვაზე პასუხის გაცემა, თუ თქვენ მეტნაკლებად მაინც გავლილი გაქვთ ძირითადი საბაზისო მასალა ერთიანი ეროვნული გამოცდებისთვის. მეორე შეკითხვა შემდეგია: დაცვის სიგელის მიხედვით რა ეკრძალებოდათ არაბებს ჯიზიას გასადიდებლად? წინა გაკვეთილის თემა არის და გვახსოვს, რომ ჰაბიბ იბნ მასლამის მიერ დადებულ დაცვის სიგელში მითითებული იყო, რომ არაბებს ეკრძალებოდათ კომლების დაშლა გადასახადის გაზრდის მიზნით. ხოლო ქართულ მხარეს კი კომლების გაერთიანება ეკრძალებოდა გადასახადის შემცირების მიზნით. ანუ მეორე შეკითხვის სწორი პასუხია დე ვარიანტი: კომლების დაშლა. მესამე შეკითხვა: რომელი ელინისტური სახელმწიფო შეიქმნა თანამედროვე ირანისა და სირიის ტერიტორიაზე? ჩვენ უკვე ვისავლეთ ელინისტური ეპოქა, ალექსანდრე მაკედონელის ეპოქა. გახსოვთ, რომ ალექსანდრე მაკედონელის სიკვდილის შემდეგ იწყება საკმაოდ ვრცელი პერიოდი კაცობრიობის ისტორიაში, რომელსაც ელინისტურ ხანას უწოდებენ. იგი პირობითად 323 წლიდან იწყება და ძველი წელთაღრიცხვის 323 წელს გულისხმობდა, გრძელდება 31 წლამდე, კლეოპატრას სიკვდილამდე. გახსოვთ, რომ ალექსანდრე მაკედონელის სიკვდილის შემდეგ მის იმპერიას მისი დიოდოქოსები ინაწილებენ და ის სწორედ სელევკოსი ეუფლება ირანისა და სირიის ტერიტორიაზე ალექსანდრე მაკედონელის მემკვიდრეობას და იქ ჩაუყრის საფუძველს თავისი სახელობის დინასტიას, რომელიც ყველაზე დიდი იქნება ელინისტურ სახელმწიფოებს შორის, მე სამეფოს გულისხმობდა. სწორი პასუხი არის D ვარიანტი. სტრაბონის მიხედვით რამდენი გვარი სახლობდა ქართლში? გვახსოვს გეოგრაფი, ბერძენი გეოგრაფი და ისტორიკოსი სტრაბონი, რომელიც მეტად საინტერესო ცნობებს გვაწვდის ქართლის სამეფოს შესახებ და ის გვიყვება, რომ ქართლში მოსახლეობა ოთხგვარად იყოფაო. პირველი გვარი არის მეფეთა გვარი, მეორე ეს არის ქურუმების, მესამე ხედრებისა და მიწათმოქმედების, ხოლო მეოთხე სამეფო მონების ლაოებისო.
D варианტი არის მეოთხე მეოთხე კითხვის პასუხი მოცემულ შემთხვევაში. შემდეგი შეკითხვა: ვინ იყო რომის ერთიანი იმპერიის უკანასკნელი იმპერატორი? ვაქციოთ ყურადღება შეკითხვას: ერთიანი რომის იმპერიის და არა დასავლეთ რომის იმპერიის და ჩამოთვლილია კონსტანტინე პირველი, თეოდოსი, არკადიუსი, ჰონორიუსი. არკადიუსი და ჰონორიუსის დროს უკვე რომის იმპერია ორად არის დანაწილებული. კონსტანტინე პირველის დროს ჯერ კიდევ რომის იმპერია ინარჩუნებდა ერთიანობას, ხოლო თეოდოსი იყო სწორედ ის იმპერატორი, რომელმაც ანდერძის მიხედვით, უბრალოდ რომის ანდერძის მიხედვითაც 395 წელს რომის იმპერია ორად გაიყო მის შვილებს, არკადიუსსა და ჰონორიუს შორის. რა ერქვა არაბთა სახელმწიფოს და ჩამოთვლილია სამი ვარიანტი: სასულთნო, საამირო, სახალიფო. და ჩვენ თუ გავიხსენებთ, რომ მუჰამედის სიკვდილის შემდეგ ახლად შექმნილ არაბთა სახელმწიფოს სათავეში უდგებიან ხალიფები, ან მუჰამედის მოადგილეები, ძალიან მარტივად ისახვედრი იქნება, რომ სწორი პასუხია B ვარიანტი. მეშვიდე შეკითხვა: რომელმა ფარაონმა ააგო პირველად პირამიდა და ის სწორედ ჩვენი პირველი გაკვეთილის თემა იყო ეგვიპტე, და დავხსოვთ, რომ სწორედ 21 საუკუნიდან იწყება პირამიდების ეპოქა და პირველი პირამიდა სწორედ ფარაონ ჯოსერს ეკუთვნის, რომელსაც აუგო სამუდამო განსასვენებელი აკლდამა ისმა პირველმა ვეზირმა და არქიტექტორმა იმხოტეპმა. რომ ჯოსერის პირამიდა იყო სწორედ საფეხურეობრივი ფორმის, სადაც პირველად ეგვიპტელებმა ხიხის ნაცვლად გამოიყენეს ქვა. ანუ მეშვიდე შეკითხვის სწორი პასუხი არის ა ვარიანტი. მერვე შეკითხვა: უბრალოდ აი მერვე უკვე დავალება არის და ჩვენ ქრონოლოგიურად უნდა დავალაგოთ უძველესიდან უახლესი პერიოდისკენ მომხდარი მოვლენები, უძველესი დროიდან უახლესისკენ. ხეთების სახელმწიფოს შექმნა, ურარტუს მეფეების ლაშქრობები დიაოხსა და კოლხაში, პირამიდების ეპოქა ეგვიპტეში. მაშასე, პირამიდების ეპოქა ეგვიპტეში, ეს არის მესამე ათასწლეული. ხეთების სახელმწიფოს შექმნა მეორე ათასწლეულია. გახსოვთ ხეთების ძლიერების ხანაძველი წელთაღრიცხვის მე-18 საუკუნე, ეს ხათუსილის პერიოდი და ურარტუს მეფეების ლაშქრობები დიაოხსა და კოლხაში, არგიშთი სარდურ მეორე, რომლებიც მერვე საუკუნეში ახორციელებენ ძველი წელთაღრიცხვის დიაოხისა და კოლხას წინააღმდეგ ბრძოლებს. ეს არის მერვე საუკუნე პირველი ათასწლეული და შესაბამისად აღნიშნული ქრონოლოგია დაალაგდება შემდეგნაირად: G, A და B. მესამე ათასწლეული, მეორე ათასწლეული და პირველი ათასწლეული. და ბოლო დავალება, ქრონოლოგიური თანმიმდევრობით უნდა დავალაგოთ აღნიშნული მოვლენები, კონკრეტულად ბაგრატ მესამის მეფობა, ბარდას კლიაროსის აჯანყება და ალფ-არსლანის ლაშქრობები საქართველოში. მოცემულ შემთხვევაში ჩვენ უნდა გავიხსენოთ აუცილებლად ფაქტობრივი მასალა და სასურველია თარიღებიც. და მე შეგახსენებთ, რომ ბარდას კლიაროსი ბიზანტიაში ბასილი მეორის წინააღმდეგ აჯანყებას იწყებს 976 წელს. ბაგრატ მესამის მეფობა იწყება აფხაზეთიდან და სწორედ მისი კურთხევა ქუთაისში მეფეთ მოხდება 978 წელს. შესაბამისად ბაგრატის მეფობას წინ უსწრებს ბარდას კლიაროსის აჯანყება ბიზანტიაში და ბოლოს ალფ-არსლანის ლაშქრობები საქართველოში. ეს უკვე მე-11 საუკუნე არის, ბაგრატ მეოთხის მმართველობის პერიოდი, კერძოდ 1064 წელი, ის წელი, რომელზეც ჩვენ დღეს ვისაუბრეთ, მეტად საბედისწერო წელი ჩვენი ქვეყნის ისტორიისათვის. შესაბამისად, მეცხრე დავალება, ქრონოლოგია დაალაგდება შემდეგნაირად: B, ბარდას კლიაროსის აჯანყება, A, ბაგრატ მესამის მეფობა და G, ალფ-არსლანის ლაშქრობები საქართველოში.
ჩვენ დღევანდელი გაკვეთილი ვიდით ამით დავასრულოთ. მადლობა ყურადღებისთვის და მომავალში შემოკარგებო. კარგებ ძანდებოდეთ.